მოგესალმებით კოლეგებო, გთხოვთ კენჭი უყაროთ წარმოდგენილ დღის წესრიგს. დღეს გვაქვს ერთი საკითხი. ეს არის საქართველოს მთვარობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს სივრცითი დაგეგმვის არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. უკვე გვაქვს მეორე განხილვა დაჩქარებული წესით, მოხსენებელი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის პირველი მოადგილე ქალბატონი ნინო ენუქიძე. ქალბატონო ნინო, ისმენთ? მოგესალმებით, მეორე მოსმენით წარმოგიდგენთ საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურულ და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებებს. მუხლობრივად გავიაროთ. მუხლობრივად გავიაროთ, დიახ, მხოლოდ რედაქციული ხასიათის შენიშვნები იყო, მინდა ავღნიშნო და გავყვეთ მუხლობრივად. გავყვეთ მუხლობრივად, მუხლი პირველი, განხორციელდა თუ არა ცვლილება? დიახ, რედაქციული ხასიათის ცვლილებები არის განხორციელებული. კარგით, მუხლი მეორე. ასევე, აქაც რედაქციული ხასიათის ცვლილებებია. და მუხლი მესამე. იგივენაირად რედაქციულად იქნა ჩასწორებული. ხო, გასაგებია, ეს ცვლილებები შევიტანეთ, კითხვები არ გვაქვს თუ არ მუხლობრივ ნაწილში არა გვაქვს, გთხოვთ კენჭი უყაროთ მეორე მოსმენით. დიდი მადლობა. დღევანდელი კომიტეტი მეორე მოსმენით დასრულებულია, კიდევ ერთი დღეს გვექნება მესამე ბიურო შემდეგ. აბა, დიდი მადლობა და გავაგრძელებთ დღის მეორე ნახევარში.